დილამში შედობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით, როგორც დაგპირდით, დაუბრუნდით ეთერში და დაუბრუნდით სტუმრებთან ერთად ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში მარტში გრანდიოზული გამოფენა იგეგმება მეტაფორული სახელწოდებით ერთი ნაბიჯი რეალობამდე და აღსანიშნავია რომ გამოფენაზე 90-იანი წლების მხოლოდ ქალი მხატვრების ნამუშევრები გამოიფინება დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები სწორედ ამ გამოფენის მონაწილე მხატვარი ქალები არიან მაკა ბატიაშვილი ეკა აბულაძე თამუნა მელიქიშვილი და გამოფენის კურატორი ნინო გუჯაბიძე პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ხართ და რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვევს ეს ყველაფერი პირველ რიგში ვისაუბროთ ზოგადად ამ გამოფენის იდეა უშუალოდ როგორ დაიბადა თუმცა ვიცით რომ ამას ძალიან საინტერესო წინა ისტორია აქვს იმიტომ რომ ეს არ არის თქვენი პირველი მსგავსი თანამშრომელი რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით ამ პატიჟებისთვის მინდა გითხრა რომ დაანგული მწდება ხარ არის ერთ-ერთი კურატორი რომელიც აი ამ კონცეფციის ერთ-ერთი ესეთ მატარებელი იყო ალექსანდრა გაბუნი ამიტომ მე ვეცდები რომ სრულად წარმოგიჩინოთ ეს სურათი რასაც თქვათ ახლა ჩვენ გამოფენის აი მომავალ გამოფენის თაობაზე ესე იგი ეს გადაწყვეტილი არის ალბათ იქნება გაზაფხულზე ძალიან დიდი გამოფენა მონაწილეობას მიიღებენ 90-იანი წლების ქართველი ქალი მხატვრები და ზოგადად ჩვენ გვინდა საზოგადოება შევახსენოთ აი ამ ქართველი აი ამ ქალების დიდი როლი რომელმაც ძალიან დიდი ფაქტიურად მნიშვნელოვანი როლი შეასრულეთ ქართული კულტურის განვითარებაში ეს იყო ძალიან რთული პერიოდი 90-იანი წლები და აი ამ ნად ეს არის ერთგვარი აი ჩვენი კონცეფციის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წახნაგი მაგრამ მაინც კონტექსტი მაინც ალბათ გენდერი არის თუ თქვათ გენდერზე საუბრობთ მე მაინც მინდა გავიხსენო ის ძალიან მნიშვნელოვანი აი ეს პროექტები რომელიც ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციამ განახორციელა ეს არის თანამედროვე ხელოვნების კლუბი მე ვარ ერთ-ერთი ფუძემდებელი და ალექსანდრე გაბუნია და კიდე დონორი ორგანიზაციები რომელიც ყოველთვის გვეხმარებოდა ეს პროექტები განხორციელებულიყო ერთ-ერთი ესეთი ორი დიდი პროექტი იყო ქალური ფანტაზიები და გენდერი და ჰარმონია დაფინანსებლები იყვნენ ჰოლანდიური ფონდი ეს იყო მამაკეში და შვეიცარიული ფონდი პროჰელველცია და გამომდინარე მე მინდა გითხრათ რომ როდესაც ჩვენ ვაკეთებთ მსგავსი პროექტებს აუცილებელი იყო ყოველთვის მხატვრების მონაწილეობის დროს გქონოდა თვითონ მხატვრებს ესეთი ძალიან კონცეპტუალური გზამკვლევი რამეთუ როდესაც აი ამ გენდერი ბალანსი თუ დისბალანსი ძიების დროს ესენი ყოველთვის გახსნილები იყვნენ აი ახალი ინტერპრეტაციებისთვის. ჩემთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროექტი, ეს იყო გენდერული ჰარმონია, ეს იყო ცოტა ექსპერიმენტული პროექტი. და რაც თავარია, ეს რეგიონებს მოიცავდა, იყო 4 რეგიონი, აი ეს ორი მხატვარი, რომელიც ფაქტიურად აი ამ პროექტში ჩართული იყო, გაკეთდა ძალიან დიდი გამოფენა და ამასთან მიმართებაში დოკუმენტური ფილმი, რომელსაც ერქვა მზიანი ქვეყნის სევდიანი ხმები. თქვათ აი ეს არის მაკა ბატიაშვილი და თამუნა, რომელიც ფაქტიურად აი ამ პროექტში იღებდნენ მონაწილეობა. მაგრამ აი ეს აი ძირითადად ჩვენ აი ძირითადად კიდე მესიჯი იყო ის, რომ თქვათ მაგალითად თანამედროვე ხელოვნების ყოფილიყო ერთგვარი აგიტატორი გენდერული კულტურის და ეს თანხვედრა ყოველთვის უნდა მომხდარიყო. საბაზისო აი ეს ბაზისი ყოველთვის ეს იყო. ნუ რა კიდე გამეხმა კიდე მინდა რომ თქვათ მათემატიკა ისაუბრონ თქვათ მაკამაც და თამუნა. რა შეიძლება კონკრეტულ ამ ამ გამოფენას გაიკეთებიათ ინსტალაციების კალთა კოლონიაში და ანუ ახლა აქ არის კონკრეტულად ფერწერული ნამუშევრები იქნება ხო და ეს იქნება 90-იან წლებში გაკეთებული ნამუშევრები თუ როგორ არის უბრალოდ ჩვენ ქვია 90-იან წლების მხატვრები მაგრამ პირადად მე ამ 90-იანელები და ყოველთვის რაღაც ყურადღების ცენტრშია ეს 90-იანელები და არ ვიცი ალბათ იქიდან გამომდინარე რომ მართლა რთულ პირობებში მოგვიწია რაღაც თავის დამკვიდრება და მუშაობა. პირადად მე ამ ნამუშევარზე ამ გამოფენაზე გამომაქ ჩემი ახალი სერია ნამუშევრების და პირველად ვიმუშავე სერიულ პორტრეტებზე და არის დიდი ზომის ნამუშევრები და ქვია გამოგონილი ადამიანები. ხედავთ ეკრანზე. ხო და ანუ ყველანაირი ღრმა ფილოსოფიის გარეშე არის ეს სათაური, უბრალოდ მუშაობის პროცესში მოვიდა ეს სათაური და რაღაც როდესაც მუშაობდი, ისეთი შეგრძნება იყო, რომ აი ვიგონები, ძერ კი არ ხატავდი, თითქოს აი ვძერწავდი ამ ადამიანებს და დაახლოებით 8-9 ნამუშევარი იქნება გამოტანილი და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ნამუშევრები ჯერ არც მაგ გადაჭიმული და დიდ სივრცეში მით უმეტეს არ მინახავს და მით უმეტეს ეს სივრცე სადაც გამოფენა იქნება
ძალიან კარგი სივრცეა და სხვანაირად აღიქმება. სხვანაირად აღიქმება. Ну, ამ გამოფენაზე რეალურად თქვენ გაერთიანებთ არა კონტექსტი რაღაც 90-იანები. 90-იანელები, იმიტომ რომ ყოველას მაინც ცალცალკე გზა ქონდა და ყოველა ჩვენით მე მაგალითად რაღაცა პერიოდი წასული ვიყავი, მაგრამ მივდიოდი, მოვდიოდი, იმიტომ რომ ვთვლიდი, რომ ამ დროს ქვეყნის დატოვება ესე საბოლოოდ არ შეიძლებოდა. ყოველას რომ დაგვეტოვებინ, ითვლებოდა რომ წადი და არ ჩამოხვიდე, მაგრამ ხორვატიაში მომიწია მუშაობა გამოფენებით, ლონდონში ვიყავი, იქაც მუშაობდი და საკმაოდ კარგი იყო ეს ინსპირაციისთვის და იმისთვის, რომ განვითარებულიყო ჩემი. ანუ შემოქმედებითაც არ გაჩერებული. რა თქმა უნდა და ეხა რაღაცა მიხარია ეს გამოფენა, იმიტომ რომ ყოველი გამოფენა ეს არის სამუშაო პროცესი ელემენტარულად მხატვრისთვის. შენ მუშაობ და მე უკვე დარბაზში ხედავ რა საკეთებ და სწორად მიდიხარ თუ არა. ანუ ეს არ არის დღესასწაული მხატვრებისთვის, ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო რეჟიმის ერთ-ერთი ეტაპი. და ყოველთვის მოხარული ვარ ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვის სხვადასხვანაირად იკითხება ვინ ვისთან ერთად იფინები, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რა თქმა უნდა კურატორების კონცეფციას და კურატორების ყურადღებას და მე მიხარია, რომ მაინც ეს ყველაფერი მუშაობს მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულად არის ჩვენთან და ალბათ რაღაცა აი კანონმდებლობა არის საზღვარგარეთ კანონი ქველმოქმედების შესახებ, რომლის გამოც საგალერეო მუშაობა არის აწყობილი და ფუნქციონალურია. ჩვენთან არ არის ეს კანონი და მე დიდი ხანია სულ მაქვს ხოლმე ამაზე ლაპარაკი და მახსოვს კიდევაც 2000 წელი იყო თუ 2001 ბატონ ზურაჟვანიას ველაპარაკეთ რაღაცა შეხვედრა იყო მის მერე დავმეგობრდით და სულ ვაპირებდით და ველოდებოდით რომ რაღაცა იქნებოდა და კარგი იქნებოდა რომ ეს ცოტა ყურადღება მიექცეს იმიტომ რომ კურატორული საქმე ბევრად უფრო გამარტივდება იმ ხრივ რომ დაფინანსება შემოვა ამაში და ფინანსები გაადვილებს რა თქმა უნდა გაადვილებს და ინვესტიცია არის ყველაზე კარგი საინვესტიციო გარემო არის მხატვრობაში და ხელოვნებაში ჩადება კაპიტალის იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ტურისტობა ტურიზმი და ხელოვნება ალბათ მე რაღაცა ესე ვხედავ, იმიტომ რომ არის რესურსი. ხო, იმედია რომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. თამუნა, თქვენ შემთხვევაში ამ ნამუშევრებზეც რომ ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, და შემდეგ უფრო ზოგადად ყველასთან გვექნება ეს შეკითხვა, იმან რომ ზუსტად ამ ეპოქაში მოგიწიათ მოღვაწეობა და 90-იანების ხატრები ხართ, აი რა შეცვალა, ვთქვათ, როგორ წარიმართებოდა თქვენი კარიერა და ცხოვრება სხვა დროს რომ არა ეგ ეწოდებული ბუტკები და რომ არა ამდენი დაფიქოლება იმ პერიოდში, როცა მოგიწიათ რეალურად ბოღაცა. კი ბატონო, ნუ ჯერ გამოფენაზე ვიტყვი, რომ მეც რაღაცნაირად ველოდები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გადაიკვეთა ჩვენი გზები და ძალიან მაინტერესებს რა გამოვა. ყველა რაღაც განსაკუთრებულ ჩვენ წერტილში ვიმყოფებით და ეს წერტილები როგორ დაკავშირდებიან ერთმანეთთან, ყოველ საინტერესო. ნუ თემებიც ალბათ, წინასწარ არც ღირს თქმა ალბათ რა იქნება. ბოლბოლო ალბათ რაღაც კონტექსტი გამოვა, საერთო კონტექსტი. ეხა რა შეიძლება კითხვას ხო 90-იანი რომ არ ყოფილიყო. Ну ეს ისეთი რამ არის. ეს რომ არ ყოფილიყო, აი ამას ვიზავდი. Ну ასე მოხდა, ასე აეწყო. ნებისმიერი ადამიანისთვის აი შიგნით მოგზაურობა მითუმეტეს მხატვრისთვის არის აი ამ რაღაცების ძებნა, ხო, რაც გამოიარა, რაც განიცადა. ოღონდ ქვეცნობიერად ალბათ და ეხა რომ ვთქვა რომ დაალაგებულად ვიცი რომ ამან ეს იმოქმედა და ეს გავაკეთე ეს ღვილი იქნება. როგორც არავინ არის. რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ იმპულსები მოდის ამ განსაკუთრებით მძაფრი განცდებისგან და ეხა ნებისმიერი ადამიანი ხო არ გვსურვებთ ჩვენ თავს ამ მძაფრ განცდებს, მაგრამ მე ვთვლი რომ ეს უფრო მოქმედებს მხატვარზე, ნუ ნებისმიერ ხელოვანზე ვიდრე რაღაც ჰარი-ჰარალე ცხოვრება. რა ვიცი 2008 წლის მერე ისე იმოქმედა ამ საშინელებამ რომ უბრალოდ ვთქვი და რაღაცა ჩემი ჩუმი აქცია იყო 2 წელი საერთოდ არ მომიკიდი ანუ ჩანახატებს როგორ არა მუშაობდი მაგრამ აი ესეთი ტილო არ შემიქმნია იმიტომ რომ მქონდა პროტესტი ამის მიმართ არ მინდა ეგეთი მძაფრი უფრო
უფრო სხვა მიმართულებით. ემოციები ჯობია. ჯობია რა თქმა უნდა. ამ კუთხით წავედით, მაშინ პარემ იმასაც ვიკითხოთ, რომ რეალურად დღეს ქართული მხატვრებისთვის, ქალებისთვის, კაცებისთვის თავარი პრობლემა რა არის? ანუ ყველგან რაღაც პრობლემა, ანუ რაღაცა. ნუ, ალბათ. თეატრალურ სფეროში რაღაც კონკრეტული პრობლემაა, კინოში რაღაც. მე პირველ რიგში ვიტყოდი, რომ სივრცის პრობლემაა ყოველთვის. არის ხა ნამუშევრები, რომ აუცილებლად უნდა დიდ სივრცეში. და გამოფენო დარბაზი. ნუ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, როგორც კურატორისთვის, ხა მე კიდე მინდა დავამატრო ფაქტორად ამ გამოფენაში მონაწილე მხატვრები, ორის გარდა ყველა სამხატვრო აკადემიის პედაგოგები არიან. ძალიან მეხარია, რომ დედაც აი ეს თანხმედრა ხდებოდა, ეს არის ძალიან კარგი პედაგოგი და ძალიან კარგი მხატვარი. არის და ნამდვილად მათ სტუდენტებს გაუმართლა, რომ ესეთი პედაგოგები იყოს. მაგრამ ზოგადად ჩვენი პრობლემა კურატორების არის ის, რომ არ არის ეს სივრცე. მაგალითად, მე ვარ დამოუკიდებელი კურატორი. მე მას არასამთავრობო ორგანიზაცია, თქვა, ყოველთვის დამოუკიდებელი ვარ დონონ ორგანიზაცია და მე მჭირდება რაღაცა სივრცე, სადაც მე შემიძლია რაღაცა თქვა, არენდი თავი იყო. მაგრამ მსგავსი აი სივრცის პრობლემა არის. თქვა, შეგაქვს პროექტი ყოველთვის, აი ხლა რაც არსებობს საგამოფენო სივრცე, ყოველთვის არის უარი. უფრო მეტად, ხო, მე არ გეუნები მარტო ხე ჩემში. უარი იმიტომ, რომ რაღაც უფრო მნიშვნელოვანი გამოფენები უნდა გაკეთო. რა არის ეს მნიშვნელოვანი გამოფენები? ვერ გეტყვი. ახლა ის ადამიანები, რომლებიც ახლა აი ამ გამოფენაში და ზოგადად მონაწილეობენ, ხო, მათ ძალიან დიდი ისტორიის მატარებლები არიან და მგონი აი ეს მსგავსი ადამიანები თუ გამოვეფენებიან ცისფერ გალერეაში, ალბათ ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი იქნება. და აიქიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია შეიცვალოს კულტურის პოლიტიკა, იმიტომ რომ მაინც საქართველოს თავის კონტექსტი კულტურალი და ეს ნამდვილად საჭიროა კულტურული რებრენდინგი. ეს არ უნდა დარჩეს მხოლოდ სიტყვები, რომელიც სულ გვესმის კულტურული რებრენდინგი, კულტურული პოლიტიკის შეცვლა, ეს არასოდეს არ ხდება და ჩვენ გამოვდივართ. მე მაგალითად კურატორი მოვიძია რაღაცა თანხები გაკეთდა გამოფენა. ის მხატვრის კურატორის წარმატება ის არის, რომ მხატვარი მეორე დღეს იხვიცებს სხვანაირად. ეს არასოდეს არ ხდება, უკვე რაღაც ესეთი დაკეტილი, ჩაკეტილი ტრიერ გამოფენა გამოფენისთვის. ეს არ არის, იმიტომ რომ ჩვენ გამოფენები ყოველთვის ფიქრობ, რომ აქტუალურია და ალბათ ქვეყანამ კიდევ უფრო დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს, იმიტომ რომ აუცილებელია კულტურული პოლიტიკის შეცვლა. აი ეს არის ჩემი ყველაზე მეტი დაამადლობთ, რომ აი ამის საშუალება მომეცით, რომ აი ეს მეტყვა, რომ აი ეს აუცილებელია. მოგეთ, როგორც ვიცი, ესე იგი ამ გამოფენაზე მარტო ქალბატონები იქნებით. სად არიან კაცები? სამწუხაროდ მარტო ქალები. სად არიან? რატო? არა, არიან, როგორ არის? გენდერული პროექტია და ამიტომ თორე როგორ არა, გენდერულია და მარტისთვე რატომღაც ესე იწლება, რომ არა, ნუ მაინც მარტი, მაინც ახლა მარტო, იმიტომ არა, რომ ამარცეს ნამდვილად არეწუნება. ზოგადად მარტი რაღაცნაირად გაზაფხულია. გაზაფხულია. გაზაფხული, ხო, მე არ მიყვარს ესე სენტიმენტი, ხა გაზაფხული ის, მაგრამ ზოგადად რაღაცა ცხოვრება სხვა ხარისხში გადადის. ცოცხლდება და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი აქტივობა და უძღვნით აი ამ წელიწადის ამ დროს, როდესაც მართლა ყველაფერი ცოცხლობა, ჩვენ ცოცხლდებით და გვიხარია, ხო, ვთქვათ, ვიქნებით ესეთი კმედით უნარიანები. ძალიან კარგი. გარდა გამოფენებისა და იმისა, რომ თქვენ რა თქმა უნდა მოღვაწეობთ, ქმნით ახალ ტილოებს, ძალიან საინტერესოა თქვენი პედაგოგიური საქმიანობა და ამ ხრივაც გვაინტერესებს, რა ხდება და უკვე 90-იანების თაობის შემდეგ მომავალში როგორი თაობა იქნება. მე ჩემი არტ კლასი მაქვს გარდა ამისა, რომ აკადემიაში ვკითხულობ უკვე რამდენი ხანია ფერწერას ვასწავლე 94 წლიდან. გავაკეთე არტ კლასი, ეს არის სტუდია სახელოვნებო, სადაც არის შეუზღუდავი ასაკი, მოკლე პროგრამები, გრძელი პროგრამები, ანუ თავისუფალი ის არის. სადაც ისწავლება ხატვა, ფერწერა, ხელოვნების ისტორია და ასტრონომიაც. იმიტომ რომ ითვლება, რომ ნუ მე ესე მგონია და ესე გრძნობ და შედეგის მიხედვით ესეა საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში გარკვევა მხატვარს აძლევს რაღაცა კიდე სხვა დატვირთვა არის, იმიტომ რომ დატვირთვა კი არა, უბრალოდ რეალურად აღიქვავს საცხოვრობ და რა სამგანზომილებიან სივრცეში რო ხარ და რო მიზიდულობის ძალა მოქმედებს შენზე და ამიტომ იქმნება ესეთი ნამუშევრები და იმიტომ დგას ფიგურა, რომ ეს ყველაფერი, ანუ აწყობილია ყველაფერი ერთმანეთზე და გარდა მაგისა ფანტასტიკური ვიზუალი არის და მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო თემა არის, აი მეცნიერების და ხელოვნების შერწყმა, იმიტომ რომ მე თვითონ კვლევები მაქვს ამაზე, დავდივარ ობსერვატორიაში, იქ გამოფენა
გავაკეთე და აი ეს არტ კლასში ძალიან კარგი შედეგები გვაქვს მეშვიდე წელია უკვე ფუნქციონირებს არიან წასულები ზოგი სწავლობს ლონდონში ერთი ჩემი მოწაფე და მიხარია ძალიან ზოგმა აკადემია დაამთავრა უკვე ზოგი აბარებს ზოგი საერთოდ ექიმები და ესეთი დიპლომატები თაობა კარგია აკადემიაშიც ძალიან კარგი ბავშვი თაობა აი ძალიან კარგი გახდა რაღაცა პერიოდი მე სულ ვამბობდი 90-იანი წლები ბოლოს იყო რაღაცა ჩავარდნა და რო უყურებდი სტუდენტებს სულ ფიქრობდი რომ ნუ თუ აი ეს რაც აქვს ხიბლი ჩვენ ახალგაზრდობას ხო სილამაზე ნიჭი რაღაცა აი ის ნუ თუ ქრება ეხა აღარ არის ესე პირიქით ანთებული სახეები რაღაცა შემართება განათლების მიმართ რაღაცა ისე რომ კარგია ძალიან და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ჩვენ რომ უკვე ამ თაობას აღარ შეხვდება და ხელს არ შეუშლის ის ფაქტორები რაც თქვენ გიშლიდათ და მეშმანიჭერები და ყველა ნიჭიერ ადამიანს ექნება შესაძლებლობა რომ მაქსიმალურად განავითაროს და გამოავლინოს საკუთარი ნიჭი ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ თქვენს უნდა დაგემშვიდობოთ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ჩვენ სტუმრები იყავით ესეთი საინტერესო საუბრებში გავგეკლოთ რისთვის ამზადები და შემდეგ კიდევ ერთხელ და მადლობა. სულ ჩვენი სტუმრები იქნებით დარწმუნებული ვარ. ყველა გამარჯობა. მადლობა. ჩვენ რა უნდა ქვეყნოს? წარმატებული დღე უნდა ვუსურვოთ აუცილებლად ჩვენს მაყურებლებს. ამის შემდეგ კი შეგვიძლია უკვე დავიმშვიდობოთ ორ შაბათამდე. ხვალ ჩვენი მაყურებლების კარგ განწყობაზე ჩვენი მეგობრები იზრუნებენ ასე რომ დროებით. დროებით.